პირველ რიგში მინდა აღვნიშნოთ ის, რომ თვეებია ნიკუშას ვთხოვ, რომ პოდკასტი გავაკეთოთ ერთად მეთქი და ნუ აი ვერაფრით ვერ დავითანხმე და ახლა დადგა ის დღე, როცა თავად მითხრა, რომ რადგან ამ თემას შევეხე, ანუ წინა ეპიზოდი რაზეც იყო ორსულობის შეწყვეტაზე, თვითონ გამოთქვა სურვილი, რომ მონაწილეობა მიეღო. კი ბატონო, მე თვითონ გამოვთქვი სურვილი, იმიტომ რომ ვინაიდან და რადგანაც ქალების გაძლიერებაზე გინდა რომ იზრუნო და თემა ეგ გაქვს. ეს ისეთი თემაა და ისეთი ნუ ესე ნუ საფრთხილო რომ ამაგასზე საუბარი არ არის და მაგრამ ისეთი თემა არის, რომ მე მგონია რომ ამ შემთხვევაში კაცების გაძლიერებაზეც ცოტა უნდა ვიფიქროთ.